დაახლოებით 4 ნახევარი ჰექტარი არა სასოფლო სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთი, რომელიც ეგრეთ წოდებული გასკანტორის ტბასთან მდებარეობს, მუნიციპალიტეტმა ეკონომიკის სამინისტროს უსასყიდლოდ გადასცა. საკრებულოს დღევანდელ სხდომაზე მერიის მიერ ინიცირებულ პროექტს აზრთა სხვადასხვაობა მოჰყვა, თუმცა საკითხი მაინც დამტკიცდა. საკრებულოს თავმჯდომარემ კურსორთან საუბარში აღნიშნა, რომ ეს გადაწყვეტილება იმიტომ მიიღეს, რომ მიწის ნაკვეთით ინვესტორთა ჯგუფია დაინტერესებული, რომლებიც აღნიშნულ ტერიტორიაზე 8 მილიონიან ინვესტიციის განხორციელებას გეგმავენ. კერძოდ, საუბარია ცხოველების საკვები პროდუქტების დამამზადებელ საწარმოს მშენებლობაზე. საკრებულოს თავმჯდომარე მიიჩნევს, რომ ეს გადაწყვეტილება ადგილობრივების დასაქმებას ხალ შეუწყობს. ალექსანდრე თოფურიას მტკიცებით, ეკონომიკის სამინისტრო ფოთის მუნიციპალიტეტთან ვალში არ დარჩება, თუმცა კონკრეტულად თუ რას მიიღებს სანაცვლოდ ქალაქი, ეს მისთვის უცნობია. ანალოგიური ფართი, შესაბამისად, რომელიც მოთხოვნილი იქნება ჩვენს მიერ, ქალაქის მიერ, შესაბამისად ანალოგიური ფართი გადმოიცემა ჩვენს ქალაქს. რა თქმა უნდა, შემდეგში. არა, კონკრეტულზე არ არის, აქ არის საუბარი, რომელიც დასაბუთებულად წავა, რომელიმე ინვესტორი გამოჩნდება, რომელიმე სურვილს გამოთქვამს, რომ შესაბამისად რომელიმე კონკრეტულ ტერიტორიაზე, შესაბამისად თხოვთ ეკონომიკის სამინისტროს და გადმოგვეცემა ეს სიტყვიერის შესახებ გვაქვს. საკითხს სამი მოწინააღმდეგე ჰყავდა: ოთარ ხარჩელავამ, ირაკლი დუნდუამ და გიორგი შამოგიამ ადგილობრივი მუნიციპალიტეტის გადაწყვეტილება უარყოფითად შეაფასეს. ქალაქს ისედაც არ გვაქვს უფუნება, რომ ამდენი მიწები ქონდეს, რომ გავასაჩუქროთ, უსასყიდლოდ გადავცეთ, როცა შეიძლებოდა რეალური ფასი მისი სახელმწიფოებრივი იყო 2 მილიონ ლარზე მეტი, 2 მილიონ ნახევარი ლარი, რაც ადგილობრივ ბიუჯეტს დაემატებოდა და ბევრი სასიკეთო საქმე გაკეთებოდა მოსახლეობისთვის. ეკონომიკის სამინისტრო სიმბოლურ ფასად ერთლარად გადასცემს ფოთელ ბიზნესმენებს და გამომდინარე აქედან, დღეს ქალაქის ბიუჯეტი და აქ თვითონ ქალაქი არ იმყოფება იმ სამაყო რეალობაში, რომ ამ ხელშემოსავალზე ვარ ვითქვათ. აქედანაც გამომდინარე, ამ ქონდა უფლება, მორალური უფლება იმისი, რომ კარ დამეჭირა აღნიშნულ პროექტს. მილიონებად შეფასებული საჩუქარი ეკონომიკის სამინისტროს ფოთის მუნიციპალიტეტისგან, რას მიიღებს სანაცვლოდ ქალაქი, რომელიც ბიუჯეტის სიდიდით არ გამორჩევა, ეს ჯერ უცნობია.